დღეს კიდევ ერთ აპარტამენტს ვათვალიერებ. მოდით ერთად ვნახოთ, თუ რის იქირაობა შეიძლება მაიამიში. აპარტამენტი როგორც ასეთი საკმაოდ შებრღალულია. ზემოთ ხედავთ, ეტყობა წყალი იყო ჩამოსული. აი ესეთი ნაკერივით არის. სამზარეულო საკმაოდ მოძველებული. რაღაცა დაწვეს კიდევაც. და რაც შეეხება გაზქურა, მაცივარი, ეს ყველაფერი არის საკმაოდ ძველი. ერთოთახიანია და პლუს ერთნახევარი აბაზანა აქვს. ერთნახევარი აბაზანა ნიშნავს იმას, რომ სტუმრებისთვის ცალკე აბაზანა არის. ნუ კედლებიც შესაღებია თავიდან. აბაზანა საკმაოდ ძველია. პირდაპირ გადავყურებთ აუზს. მთელი მაიამი თქვენს ხელის გულზეა. აივანი საკმაოდ დიდია, მაგრამ აქაც არის სარემონტო. ჩასაკეტიც კი არ მუშაობს რიგიანად, აი ესე რაღაცნაირად იჭედება. ეს ხომ წვრილმანებია, შეიძლებოდა ამის კარგად მოწესრიგება, ხო? აი რას გავს ეს? ხალიჩა მთლიანად გამოსაცვლელია, რემონტი გასაკეთებელი. ქირა. ითხოვენ 2650 დოლარს თვეში. ტელეფონები მშვენიერია.